დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ქართული მოსწავლეების ისტორიაში, რადგან ეს მოსწავლეები შეიძლება თამამად ითქვას, რომ გადადიან განვითარების ახალ ეტაპზე. TBC ბანკმა სპეციალურად კინგსელებისთვის შექმნა მოსწავლის ბარათი ნომერი 1 კინგსი. ამ ბარათის გარშემო გაერთიანდნენ საქართველოს წამყვანი ორგანიზაციები, კომპანიები, რომლებიც მხარს უჭერენ ქართული განათლების პოპულარიზაციას და ამ წარმატებული მოსწავლეების მოტივაციას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის. Am barat ism plobel king selebs eknebat specialuri shetavazebebi da khazdaklebebi romlebits daatsesa am kompaniebma specialot am mosavleebistvis rats qolaze mishnelovani aris daakhlobit 1 kviris ganmalobashi kartveli daakhlobit 20000 mosavle 20-dan 30000 amde mosavle am barat ism plobeli gaxteba da rats qolaze mishnelovani aris matematikis olimpiada tardeba kingsis olimpiada evropis 4 kveqanashi sakartveloshi polonetshi estonetshi litvasa da latviashi da ყველა კინგსეს, რომლებიც ამ მათემატიკის ოლიმპიადაზე მონაწილეობენ, მონაწილეობენ საერთაშორისო ოლიმპიადის სტატუსით და მიიღებენ საერთაშორისო ოლიმპიადის დამადასტურებელ სერტიფიკატს, რაც ასევე ძალიან დიდი მიღწევაა როგორც კინგსის ისტორიაში, ასევე ზოგადად ქართველი მოსწავლეების ისტორიაშიც. Roșavete, tot aznereo, de mevegona, neoret odre, tot aznele bicne voda. Ai gadat, da diplomit și mamces. Pe din maxul un gada valda, mi-e să mă tot și tunda gavi marjorul, mi-e vigo, i de verti diplomi. Certificate, vibusi, voucheri, medic. Საჩუქარი საბა მივიღე პირველი ტური, გავიარე სერტიფიკატი, მივიღე და ძალიან დიდი მადლობა კინგსის მათემატიკის ოლიმპიადას ასეთი მდგომარეობისთვის. ბავშვები იღებენ გამოცდილებას, ჩვენ შემდგომი სეზონის მეორე ადგილის გამარჯვებული ვართ. უხარიათ გონებრივათაც უკეთესი მომავალშიც გავაგრძელებთ მონაწილეობის მიღებას და ველოდებით უკეთესი და უკეთეს შედეგებს.